დე 5 წუთიც დავიძინებ რა. 5 წუთს. ეგრე შეიძლება სიზარმაცე მიეჩვიოს იმ საწოლთან ყოფნას და მერე 10 წუთი მოანდომოს. თვალებს რომ გაახელდა, რო წამოხტები. ო, სიზარმაცე იტყვის, ეს ვინ ყოფილა ამასთან სად მოვედიო? არ მიჯერებსო იტყვის ეს. მერე მეორე დღესაც გაახილე თვალები, კიდე ესევე წამოხტი. აღარ დააცადე, ფიქრებს მოსვლა, რომ მოდი ერთი წუთიც, ორი წუთიც. სიზარმაცე მიხვდება, რომ შენთან ტყუილად ადის, მაინც ვერ გაძინებს. და ვისთან წავა? ვინც უჯერებს. ვინც უჯერებს და ამბობს, დედიკო, 5 წუთიც დავიძინებ, 10 წუთი წავა და იმასთან მივა. შენთან აზრი არა აქვს მოსვლას, იმიტომ რომ შენ თვალს ახელ თუ არა წამოდგები. შენ დედიკო რო გეტყვი, შვილო, პურზე გაიქეცი, აღარ ფიქრობ წავიდე თუ არა, პირდაპირ გარბიხარ და შენთან სიზარმაცე როგორ მოვა? სიზარმაცე მიცის, რომ შენ მისი დამჯერებელი არა ხარ. ამიტომ დროს ტყუილად არ დაკარგავს. წავა იმასთან, ვიც მიჩვეულია სიზარმაცეს. სიყოჩაღით უნდა დავამარცხო.